კუხიანიძეს მოხსენებით სახელმწიფოებრიობა დაკარგული ქვეყნის ტრაგედია. მოგესალმებით და მინდა დავიწყოთ, რომ ბატონო ოთარ ჩხეიძის საუბარი ჩემთვის არ გახლავთ მხოლოდ კითხველის ლიტერატურული სიამოვნება, ვინც გვიყვარს, ვისაც პატივი ვცემთ და მასზე ვსაუბრობ. ჩემთვის გახლავთ ძალიან დიდი პატივი ვისაუბრო იმ კაცზე და მის შემოქმედებაზე, ძალიან მცირე ნაწილზე, რომელსაც გადაუჭარბებლად შეიძლება უწოდოთ ილია ჭავჭავაძის სულიერი მემკვიდრე. მოგესალმებით ისეთი დრო გახლავთ, თვითონ ეს საკითხიც მრავალთა მიერ გამختარა სხვადასხვა საკითხის ასე ვთქვათ სალაპარაკო თემა, მაგრამ არის უდაო ჭეშმარიტება, არის ღირებულება, რომელიც არც დროის გასვლას ემორჩილება და არც მუდას. ჩემთვის ბატონი ოთარ ჩხეიძე, იმიტომ არის ყველაზე ღირებული, რაც უკვე მოგახსენეთ, ის გახლავთ ილია ჭავჭავაძის სულიერი მემკვიდრე და ამიტომ ჩემი კვლევის საგანი არ გახლავთ, მაგრამ ვერც ვიფიქრებ, არ მინდა, რომ ის შემოქმედება თავყო რაღაც ვთქვათ პოსტმოდერნიზმის შემოქმედებაში რაღაც ეტაპები ჩემთვის ის არის ერთიანი, მთლიანი, ისეთი განუყოფელი, როგორც არის დედისა და სამშობლოს განცდა. თუნდაც იმიტომ, რომ შეიძლება რაღაც პათეტიური იყოს ჩემ გამოთქმაში, ჩემს საერთოდ სათქმელში, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ესეც მთლიანად ბატონი ოთარის დამსახურებაა, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს, ძალიან მეხმარება სწორედ ის ფარული, არაგადაჭარბებული პათეტიზმი, რაც შეიძლება დღეს ვიღაცისთვის ხმადაღებული და მიუღებელი იყოს, მაგრამ ჩემთვის ძალიან ღირებულია, იმიტომ რომ მხატვრული ლიტერატურა პათეტიზმის გარეშე, ჩანსაღი პათეტიზმის გარეშე, მხატვრული ლიტერატურა არ გახლავთ. ბატონი ოთარ ჩხეიძის შემოქმედება მოგესალმებით, დაუსრულებლად შეიძლება ლაპარაკი ყველაფერზე, ყველა იმ საკითხზე, რაც მასშია გამოხატული, მაგრამ მე ძალიან მოკლედ მინდა მოგახსენოთ, ძალიან ღელვარი იმ საკითხზე, რაზეც მინდა გითხრათ, ეს არის ტრაგედია სახელმწიფოებრიობა წართმეული ქვეყნისა. ჯერ კიდევ როდის წუხდა ილია ჭავჭავაძე იმაზე, რომ ჩვენს დიდ ისტორიაში ხალხი არ ჩანდა. ჩვენი ისტორია მხოლოდ მეფეების ისტორიაა, თუმცა მან ძალიან კარგად იცოდა, რომ მეფე და საქართველოს ცხოვრება ერთმანეთისგან განუყოფელი იყო. მე არა მაქვს მხედველობაში ის კანტიკუნტა ფაქტები, რომელიც შეიძლება ზოგჯერ საეჭვო იყოს, რომ მე ის ფაქტები მაქვს მხედველობაში, რომელშიც მთლიანად იჩენს ხალხი თავის თავს, თავის თვისებას და თავის მონაწილეობას ისტორიაში. ანუ აკეთებდა ბოლოს დასკვნას ჩვენი ქვეყნის ისტორია ამ მხრივ შეუცნობელი, დაუფასებელი და შეუსწავლელი გახლავთ. სულიერი მემკვიდრეობა იმაშიც გამომჟღავნდა, რომ ბატონი ოთარ ჩხეიძის 24 რომანი სხვა არაფერია თუ არა ქართული საზოგადოების ისტორია. ტრაგედია ერისა, როგორც თვითონ ბრძანებდა, რომელიც თავისი უკეთესი ხელისუფლებისათვის კი არ იბრძოდა საუკუნეების განმავლობაში, არამედ საკუთარი ხელისუფლებისათვის. მან გამოხატა ერის ტრაგედია საერთაშორისო ვითარების ფონზე. როგორც თვითონ არაჩვეულებრივად უწოდა აკაკის შემოქმედებას ნაპერწკლიანი ცრემლით დაგვანახა, როგორ იგრეოდა ადამიანური სული, ქართული სული, როგორ დაიგრა იმ უმტკიცესი სახელმწიფოს უძლიერესი საფუძველი, რომელმაც აქამდე მოგვიყვანა და ისიც კი დაგვანახა, რაც ეყრდნობოდა ის ფუმფულა კედლები ამ სავარაუდო სახელმწიფოსი, რომლის მოქალაქეები ჩვენ გახლავართ დღეს. ოთარ ჩხეიძემ შექმნა ერთი მთლიანი საგა, განსაკუთრებით ორი გვარის ცხოვრებაზე დაფუძნებული, არჩევნელებისა და იტრიელებისა, რომლებიც რომანიდან რომანში გადადიან და ფაქტიურად მთელი ერის ცხოვრებას წარმოგვიდგენენ. მიუხედავად იმისა, მათი წარმომადგენლები ქვეყნის სამსახურში დგანან თუ მოხდა ისე, რომ ქვეყნის მოღალატეები არიან. ოთარ ჩხეიძემ ძალიან კარგად იცოდა, რასაც წერდა თვითონ და რასაც ამბობდა ის ვასილ ბარნოზე, როცა დავით კლდიაშვილსა და ვასილ ბარნოზე საუბრობდა, რომ ვასილ ბარნოვმა წარსული ისტორიით გამოხატა ტრაგიკული სული ქართველი ხალხისა. შეიძლება ბატონ ოთარზე ვთქვათ, რომ მან თავის თანამედროვე საქართველოში გამოხატა ტრაგიკული სული ქართველი ხალხისა. ძალიან ძნელი გახლავთ ეს, იმიტომ რომ ის არაფერს არ ამოფარებია, არასდროს და თვითონ ამბობდა, რომ რეალობაზე თვალის დახუჭვა უბრალოდ შეუძლებელია, უარყო ის, რაც უკვე არსებული, ის ან გძულს, ან გიყვარს, ან ეთაყვანები, ან არ გეფიტნავება, უარყოფა თვალთა დახუჭვა. ამიტომ არის, რომ დაწყებული თავიდან მის ბოლო რომანამდე
ჩემთვის ეს არის საოცარი სრულყოფილება სიტყვისა. როცა ბორიაყის შემდეგ შეიძლება იფიქრო, რომ რაღაც შეიძლება ადამიანმა თქვას ამაზე უფრო მეტი სრულყოფილი, მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ მოწმე იმისა, რომ ბიოლოგიური ასაკი 잘ემორჩილება დიდი შემოქმედის გონებას, მის ნიჭს და ამის სრული დასტური გახდა სწორედ მისი ბოლო რომანები, ეს იქნება მორჩილი, ეს იქნება გაზეთშობ თუ აღარის ვამბობ იმ ტრილოგიაზე, რომელიც ნამდვილი სიტყვაში გაცოცხლებული ჩვენ თანამედროვე ისტორია გახლავთ. ჩემთვის ძალიან ღირებული გახლავთ ბატონი ოთარ ჩხეიძე, როგორც ყველა იმ ქართველის მარტო ქომაგი არა, მარტო მისი ტკივილის გამომხატველი არა, არამედ მისი საოცარი მომხმარე, საოცარი ძალა, საოცარი მუხტი იმ დღეებისა, როდესაც ერის დიდ ნაწილს თითქოს იმედი უნდა გადაეჭროს და რატომ მე ახავი მოგახსენებ. ბატონმა ოთარ ჩხეიძემ ილიას სულიერი მემკვიდრეობა იმაშიც გამოამჟღავნა, რომ როდესაც ილიამ თქვა ის ცნობილი სიტყვები, რომ ჩვენ უნდა ვდიოთ ეხლა სხვა ვარსკვლავ, ჩვენ უნდა ჩვენი შვილად მოყოფადი, ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს, ეს ძალიან კარგად გვახსოვს, მაგრამ თუ იმასაც კარგად გავიხსენებთ, რომ როგორ გააგრძელა იქ ბატონმა ოთარ ჩხეიძემ, ისევ და ისევ ჩვენი საჭიროებისთვის არის აუცილებელი. მან მთელი თავისი შემოქმედებით გააკეთა არაჩვეულებრივი ანალიზი იმისა, საიდან დაიწყო ქვეყნის უბედურება და როგორც თვითონ აღნიშნავდა, იმ პირველი ელჩობიდან, რომელიც კახთა მეფეს მიადგა პირველად და მიზეზი გარდა იმ ჩვენი უძველესი სახელმწიფოებრიობის დაკარგვისა, იმდროინდელისა, როდესაც მხოლოდ ლურსმული დამწერლობით მოინიშნება იმ ქვეყნებთან, იმ ქვეყნების არსებობა, რომლებთანაც ჩვენ მაშინ ურთიერთობა გვქონია. და იქედან მოყოლებული ძალიან დაწვრილებით იმ არაჩვეულებრივი, რომელიც ზოგს მხოლოდ ვითოში გადასული რაღაც შეიძლება შეხვედრილი ეგონოს მიზეზები, რამ დააქცია ეს სახელმწიფო და იმ მიზეზთაგან ყველაზე ორი უმთავრესი, რომელიც მან არაჩვეულებრივი მხატვრული სიტყვით გითხრა, ერთი ეს გახლავთ შინაგანი წინააღმდეგობა ქვეყნისა, ხოლო მეორე ძლიერი და ავი მეზობელი და ვაი ქვეყანას, როცა ეს ორი მიზეზი ერთმანეთს დაემთხვევა. ხოლო ჩვენ ყველანი მიუხედავად ჩვენ თაობათა შორის განსხვავებისა, წარმოვადგენთ სწორედ საქართველოს მოქალაქეთან იმ ასე ვთქვათ თაობებს, რომლებიცთვისაც ყველაფერი ცხადია, სწორედ ჩვენ შევესწარით იმ დროს, როცა ასე საბედისწერო დაემთხვევა ერთმანეთს ქვეყნის შინაგანი წინააღმდეგობანი და დიდი და ავი ბოროტი მეზობლის სწორედ ის რისხვა, რომლის საუკუნოვანი აღწერა, ასე ვთქვათ, დაგიტოვა ბატონმა ოთარმა თავის 24 რომანით. ბატონი ოთარ ჩხეიძემ ისეთ სიმაღლებს მიაღწია, რომ თუ ჩვენი დიდი კლასიკოსები, განსაკუთრებით ყოველთვის მახსენდება მიხეილ ჯავახიშვილის სიტყვები, რომ ქართული კალამი ეს გოლგოთი ჯვარია, რომელსაც მე ხელით ვატარებო, გადაუჭარბებად შეიძლება ითქვას, რომ ბატონმა ოთარმა დაწყებისთანავე, რომელმაც ძალიან კარგად იცოდა, რომ ლიტერატურის გაუყალავი გზა უნდა გაიყოლა სწორედ ამ გოლგოთად ქცეული კალმით და მე ვერ გეტყვით რა უნდა იყოს მწერალზე იმასე უფრო საამაყო, საპატიოც, რაღაც ყველაფერი რაც შეიძლება ითქვას, რომ მან შეძლო ის, რაც ვერ შეძლო ბევრმა, ვინც კარგად დაიწყო, მაგრამ მიზეზს და სხვათა ვეღარ მისდია ბოლომდე არჩევისას. დაუსრულებლად შეიძლება ვისაუბროთ მის არაჩვეულებრივ რომანზე ბორიაყზე, მაგრამ ორი რამი და გითხრათ ახლა ისეთ საკითხს შევეხები, რომ ძალიან ძნელი და წარმოუდგენელიც კი იყო მაშინ ეწერა კაცი, ეფიქრა და ჩვენთვის ეთქვა ასეთი რამ. რომანს უამრავი მიიღავს ერთ-ერთმანეთს უკეთესები, მაგრამ თავარი შეიძლება ითქვას როსტომ იტრიელი გახლავთ, რომელიც მიზეზს და სხვათა არასდროს იმპულსი უყურვალეს, რომელიც ზოგჯერ გონებას დაგინდავს და მან ძალიან კარგად იცის, რომ ისეთი ძალა ჩამოდგა საქართველოში, რომელსაც ვაირო უკვე ვეღარ მოერეოდა, ხოლო ქადილი შეწევს შემძლებელს და როგორც მწერალი ამბობს და ვაი იმას, ვისაც ძალა აღარ აქვს და მხოლოდ იქადნება. ამიტომ იგი როცა რეალობას პასუხისმგებლობს, ამბობს აკეთებს არაჩვეულებრივ დასვენას იმაზე, როცა თავის ბიძებსა და თავის ბიძაშვილებს ეუბნება, რომ ყველას საშინელი, რასაც ჩვენ დავამხობთ, იმედიაო. აბა გაიხსენეთ იმედები კანის კონფერენციისა, ლოზანისა, ჰააგისა, აგერგეიმურის კონფერენცია, სადაც ჩვენმა კათოლიკოს პატრიარქმა წერილი დაახლად მერე და აი გაზეთში დაწერეს და ამით მოთავდა ჩვენი მცდელობა და ჩვენი ფურთიცა, ჩვენ მხოლოდ ჩვენი წარსული და ჩვენი მომავალი, ჩვენი ღირებულება მხოლოდ ის ღირს, რაც მარგანეცის საერთაშორისო ბაზრობაზეა. და თუ ჩვენ ამ იმედს არ შევეშვებით, რომელიც იმედის ჩანგარია ჩვენთვის და მიმართავს მათ, რომ ჩამოგიწევთ ბარემეთ ჩანგარი, რაღაც გვინდა. ასევე არ შეიძლება არ გავიხსენოთ მეორე არაჩვეულებრივი მანდილოსნის და საერთოდ ქალების თემა ოთარ ჩხეიძის შემოქმედებაში, მართლაც ცალკე და სხვა თემაა,
ურანული ტარჯემნელის არაჩვეულებრივი სიტყვები, რომელსაც ჯერ კიდევ როდის ვაფრთხილებდა ამაზე ბატონი ოთარ ჩხეიძე, აი ეს სიტყვებით, რასაც ის ამბობს, რომ ცრუ იმედი სასოწარკვეთაზე უფრო უარესიაო და როდესაც უამრავი თესლია მომნეული ერთ სიცხნა მიწაზეო, არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ თესლი თესლს ებრძვის, ნიადაგი იფიტება. ამ ნიადაგის გამოფიტვა კი მარტო ის კი არ უბედურება, რომ კეთილ თესლს უპავს უფრო უარესი შეიძლება მოხდეს, იფხლი შეიძლება ღვაწლად გადაიქცეს და გადაჯიშტესო. რა თქმა უნდა, სწორედ ის თაობა ვარ ჩვენ, რომელიც მოწმეს ვართ იმისა, როგორ იძალა ღვაწლმა, როგორ რაც დაემართა, რაც დაგვემართა, ასე ვთქვათ და ბატონი ოთარის სწორედ გამოცხადებაში ნათქვამის სიტყვები, რომელსაც მიქაელ ბარდაველი ამბობს, რომ ჩვენი მეგობარი ჩვენი მტერია, სიძეც ჩვენი მტერია, იმიტომ რომ ჩვენი მზე და ჩვენი მთვარე და ჩვენ ყველაფერი უნდა რაც გადავკიდებიოთ მარტო ამ შახაბასაო, რა თქმა უნდა ეს არის სიტყვები, რომელმაც დღე-დღე გონიერი ქართველი არ უნდა დააძინოს. ორი არის მნიშვნელობა იმდენად დიდია, რომ საუკუნის რომანი უწოდეს მათ და რა სასიამოვნოა, რომ ჩვენ საუკუნის რომანის აი ესე ვთქვათ კითხველები და მისი დამფასებლები გახლავართ. უამრავი საკითხია მასში ისეთი, რომელიც ყველასთვის ცნობილია და რა თქმა უნდა დაუსრულებლად შეიძლება ამაზე ლაპარაკი. რაც შეეხება იმ უბედურებას, რასაც სახელმწიფოება წარქმულ ქვეყანას ჭირდა, ერთი ეს გახლავთ, რომ ოთარ ჩხეიძე ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, ყველაფერს, რომ ის სამწლიანი დამოუკიდებლობის განცდა როგორმე არ გამქრალიყო მომავლის კითხვაში. დამოუკიდებლობის წყურვილი არ გამქრალიყო. ამ მიზნით წერდა ის მორი აქვს თუ არა ძალიან კარგად იცოდა, მაგრამ მას იცი არ დაბეჭდავდნენ, დაჩეხავდნენ და როგორც თვითონ ამბობს, ამასაც ვიყავ შეგუებული. დაეჩეხათ, რაღაცები ამოიღოთ, რაღაც მაინც ხო დარჩებოდა ისეთი, რომ ჩემ კითხვას სწორედ იმ წყურვილს გაახსენებდაო. რა თქმა უნდა, ამას დიდი გამბედაობა უნდა. როდესაც მტერმა, მოყარეთ მოსულმა მტერმა ყველაზე დიდი დარტყმა ქვეყანას მაშინ მიაყენა, როდესაც ერის რჩეული არისტოკრატია გაუნადგურა და არისტოკრატია ის გახდა მართლა ერის რჩეული მისი, როგორც მიხაილ წერეთელი აღნიშნავდა, თავსმდები ყველა პასუხისმგებლობისა, წინუძღოლი ერისა და ფაქტურად ერი უთავად დატოვა, ესეც არადმარა და 30-ში ის ოჯახებიც კი გაუყენა მოუსწავლეთის გზას, რომელიც თავის წოდებაში გამოხატული ცხოვრების წესით ჯერ კიდევ დუღაბებით კრავდა და ინარჩუნებდა ქვეყანას. და თქმა იმისა, რომ აი ეს ადამიანები, არაჩვეულებრივი ადამიანები, გმირელი, ბორიაღისა, ცხრაწყაროსი, უჩვეულო თვალისთვის ერთნაირები იყვნენ, მაგრამ შეჩვეული თვალი ძალიან კარგად ამჩნევდა თავისებურებას, ხოლო ეს თავისებურება უკვე და ინდივიდუალიზმი დანაშაული იყო, რისთვისაც მათ პასუხი უნდა ეკოთ. რა შეეძლო ოთარ ჩხეიძეს ისეთი რომ კითხველი გამოიფიზლებინა, მით უმეტეს როგორც აღნიშნეთ, ის ამბობდა რომ თვალთა დახვიჭვა, რა თქმა უნდა დანაშაულის ტოპასი იყო. ის ცდილობდა და ეს მოგეხსენებათ მართლაც დაპირისპირება იყო უზარმაზარ მონსტრს, ასე ვთქვათ სახელმწიფო იმპერიასთან, რომ აი კოლექტივიზმის გაფეთიშების პერიოდში, როგორც ის აღნიშნავდა, რომ პიროვნება გადაერჩინა, ინდივიდი გადაერჩინა იმის თქმით, იმის დანახებით, რომ რაც ყოველდღურად ხდებოდა, რომ ის ამ ცხოვრებას არ შეჩვეოდა, რომ ერთმონა ის, ვინც ამ დროში მოავლინა, როგორც ერთი და განუმეორებელი და მიმხდარიყო მთავარ უბედურება, რაც მის ქვეყანას ჭირდა, ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ საბჭოთა რესპუბლიკას, მხოლოდ ქვეყნის სახელმწიფოებრიობის დაკარგვით იყო გამოწვეული. მხოლოდ სახელმწიფოების აღდგენა იქნებოდა იჭადოსნური გასაღები, რომლითაც საქართველოს ქართველი ხალხი ცივილიზებული კაცობრიობის კარს ისევ თავიდან შეაყენებდა. რაც შეეხება მის რომანს, არაჩვეულებრივ რომანს გამოცხადება, თუმცა მე პირველად წავიდით და უნდა გითხრათ, რომ ალბათ დიდი ნაწილი ჩვენ აგრესირებულთა ოჯახიდან ვართ, მაგრამ როცა პირველად გავიგონე 59 მარტზე, ბევრი თქმელიც ამხსნელიც ვერავინ ვერ ვნახე, რაც შეეხებოდა ეს თარიღი, ხოლო ის რაც მითხრეს მე არ ვაკმაყოფილებდა, უნდა გითხრათ, რომ არც 90-იანი წლები იყო ის წლები, როცა ყველაფრის თქმა შეიძლება ასე თავისუფლად და ადვილად, მაგრამ ერთი რამ რაც რომანს გასცემს თავიდან ბოლომდე, გამოცხადება ან მეორედ მოსვლა იმისა, რითაც რომანის 24 თავი იწყება, ყველა მოთხოვნა, ყველაფერი დარღვეული ქართველების მიერ, რასაც მათგან უფალი ითხოვდა, განსხელდა ისტორიკოსის მიქაელ ბარდაველის სიტყვებში, რომ ყველაზე საშინელი რაც ჩვენ დავუმართია, რაც მტერმა ჩვენ დავუმართა, ეს გახლავთ განუცდელობა, განუსჯელობა ტრაგედიისა. როცა ტრაგედიაში ვართ და ჩვენ უკვე მას ვეღარ განვიცდით და ვეღარ განვსჯით. და ტკივილი იმისა, როდესაც
იმ კაცისთვის, რომელმაც მთელი მონდომებით უნდოდა და ყოფილიყო მათი და იყო კიდეც მათი სისხლითა, ხორცითა, ცხოვრების წესითა, როგორც არაჩვეულებრივად თქვა ბატონო ოთარმა, რომ მთელი თავისი ცხოვრება გული იჯერა რუსულ საწნახელში თავის სამშობლოს სრესითა, რომელმაც 50 წელი ფლითა არბია თანამემამულენი, რომელმაც რამდენიმე ახალციხური შექმნა აჭარის, აფხაზეთის, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ავტონომიების სახით და რა უნდა ყოფილიყო ტრაგედიის განრჩეულობა იმაზე მეტი, რომ სწორედ იმ თაობამ, იმ ახალგაზრდობამ, რომელმაც ქვეყანა წინ უნდა წასწიოს, ბაზალეთის ტბის ძირში ჩამდგარი ოქროს აგნის ყრმად სწორედ ის კაცი მიიჩნია, ისი დამყოფელი, მაუხრებელი მკვდარი და კიდეც შეეწირა მას და აი თქმა იმისა, რომ 19 ბუნდო უნდა წამოუჩქეფთებოდათ, თუ არა და აბა გაიხსენებდა, სადღა იყო გასახსენებლად ეგრისი, ქართლი, მიმოხლეჩილი, ტაშირი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის საშინელება, ეს არის ტრაგედია და თორემ კიდე რამდენი ტრაგიკული დღეები და წლები უნდა გაგვიყვანოთ 9 აპრილამდე, როცა უკვე აღარ წამოუჩქეფდებოდათ, ასე ვთქვათ, დაწარწაყრილი წარსული, მაგრამ კიდევ ჩვენი ასე ვთქვათ, რაღაც სისხლიანი კალო კიდე იყო გასაგებია. რაც შეეხება არ დარჩენილა საკითხი, რაც დამართა, რომ არ დაეწერა ბატონო ოთარს, რაც დამართა სახელმწიფოებრიობის დაკარგვამ ქართულ კაცს. არ შემიძლია არ გავიხსენო მის არაჩვეულებრივი რომანი „ცდომილი“, რომელიც ისევ გვიან დაიბეჭდა ჩემი მამების და ჩვენი მშობლების თაობისთვის იყო დაწერილი და დაიბეჭდა უკვე ჩემი თაობისთვის და მაშინაც ეს იყო, რა ვიცი, ნამდვილად რაღაც გამაუგნებელი მისი წაკითხვა, როცა წერალი არაჩვეულებრივი მხატვრულობით გვიხატავს ტრაგედიას ადამიანებისას, რომელსაც ღმერთი წაართვეს და რომლებმაც დაიარეს მთელი ცხოვრება, კარიერა თვითონ შეიქმნეს, თვითონ თავიანთი ადგილი იპოვეს საზოგადოებაში, მაგრამ ერთი მშვენია დღეს რომ აღმოაჩინეს, რომ ეს თურმე არაფერი არ არის და მათი სული სიცარიელის ტკივილი მაშინ იგრძნეს, როცა ფაქტურად ცხოვრების ნახევარზე მეტი გაიარეს. მე არ მეგულება მეორე რომანი ქართულ ლიტერატურაში, რომელსაც ასეთი ტკივილებით, ასეთი მხატვრულობით გადმოეცეს სწორედ იმ თაობის სატკივარი და ჩვენ არ გვაშორებთ დიდი დრო და დიდად შეიძლება ჩვენ განსხვავდებოდით იმ თაობისგან, რომელსაც წაართვეს ღმერთი და მის მაგივრად ვერაფერი ვერ შესთავაზეს. არ შემიძლია არ გამომახვილო ყურადღება იმ დიდ ტრაგედიაზე, რომელსაც ყველა რომანში ასე ვთქვათ აღნიშნავდა წერალი, რომ ერი აღარ არის ერი, რომელსაც სახელმწიფოებრიობა დაუკარგავს, სახელმწიფოებრიობა არ გააჩნია, რომ სახელმწიფოებრიობა ჩვენთვის უფრო სხვა რაიმეა, ვიდრე შეიძლება ევროპის რომელიმე სხვა სახელმწიფოს მოქალაქეთვის, რომელსაც თავის პრობლემები აქვს, იმიტომ რომ როგორც როსტომ იტრიელი იტყვის ბორიახში, ვაიმას, ვისაც საუკუნოვანი სახელმწიფოებრივი მართვის ტრადიციები დავიწყნია, იგი ბედისწერას ვეღარ შეიჩერებს. მას ის მიაჩნდა ქვეყნის უბედურებად ფაქტურად, რაც ბატონ ოთარს ილიას მკვლელობით დაიწყო ქვეყნის უბედურება და რომ მაშინ როცა ილიას თაობა უნდა მოსულიყო და გაეყვანა საერთაშორისო ასპარეზზე ერი, ჟურნალისტები წამოიმართნენ, ჟურნალისტები, რომლებიც კოსმოპოლიტური ასე ვთქვათ იდეების ქადაგებით იყვნენ მთელი ცხოვრება გატაცებული და როდესაც უცებ მოულოდნელად სახელმწიფოებრიობა აღდგა და ერი წამოუდგა პერსელ წამომდგარი ერის შეეშინდა და გონება აერიანა. არ შეიძლება ლიტერატურულად უმაღლესი მხატვრულობით ქვეყნის წინ დაქცევის ყველა მიზეზი ასე მოკლედ და ასე არაჩვეულებრივად ასე ვთქვათ გამოხატოს. მე მინდა კიდე მივაქციოთ თქვენი ყურადღება განსაკუთრებით ბოლო რომანებს, ტრილოგიას არტისტული გადატრიალება თეთრი დათვი, ბერმუდის სამკუთხედი, სადაც ეს არ არის მარტო გაბედულება, როდესაც ბატონი ოთარი თავად გვირებს თავის სახელებს არქმევს. მან გაბედულებას ასე ვთქვათ და მოქალაქეობრივ ვაჟკაცობას ბორიახით და საერთოდ დაწყებიდან მოუხადა ხალხი ასე რომ ვთქვათ. მაგრამ თქმა იმისა, რომ ლიტერატურა თითო სიმართლეა, მე არაფრის შუაში ვარ თითქოს. თუ წერდი ვერ დავწერდი სხვანაირად და სხვანაირად წერა ღალატი იქნებოდა. ჩემი ხალხის წინაშე, ქვეყნის წინაშე და ბოლოს უსინდისობა იქნებოდა ლიტერატურის წინაშე. ამიტომ თუ ვინმეს გონია და გამინაწყენდება რომ მე რომ ვწერ ეს მის გასაღიზიანებლად მithქვამს, რა თქმა უნდა ეს აბსურდია, ყველა თვითონ იწვენს თავის თავს. ყველა თვითონ იქებს თავის თავს. ამიტომ როცა კითხულობ ამ რომანებს, რომელთა დიდი ნაწილი გმირებისა ჩვენი თანამედროვეები არიან და ცოცხლები არიან და ჩვენ გვერდითაც არიან, უბრალოდ კითხვები წმუდები, რომ მართლა არ შეიძლება სხვანაირად. მათი სახელგვარების შეცვლაც კი თვალთმაქცევა იქნებოდა.
და ალბათ ის ადამიანები კარგად უცუდათ ბატონი ოთარს გამოისურვით ისტორიაშიც კი შევიდეთ. არ შემიძლია არ გაგახსენოთ არ მოგაგონოთ უბრალოდ აქ ითქვა რომ წარმოუდგენელია თითქოს ბორი აქვს სხვა სახელი ჰქონდა და როგორ შეიცვალა მას სახე არტისტულ გადატრიალებაში და როგორ იქცა ბორიაყი რუს ჟურნალისტ თავად რომელიც დააქცეულ დამხობილი ქვეყნის სასტუმრო იბერიის ესიბულში დგას საიდანაც აფხაზეთთან ტოლვილები გაუბედურებულები გატანჯული ხალხი არის როგორ იხედება ის როგორ ტკბება ის ყველაფერი ამით რაც მის ქვეყანას გაუკეთებია და მას ამის გამომართლებლები მიზეზიც აქვს ასე ვთქვათ და როგორი დაცინებით ისე ეუბნება ის არხეინი დავითების რომ ეტყვიან არხეინი დავითებით სავსე ქვეყანას რომელთა არხეინობა მათ ქვეყანა გაქცევამდე მიიყვანა რომ რუსული წლის ისწავლეთ ამდენი წელია და ეხლა ინგლისურს აღარ გასწავლეთ მეტი რა უნდა თქვას ეხლა მწერალმა ასეთი ჰქონდათ ხერხი, როდესაც მარგალიტს მათიებულებს დიდ წნევას ვერ უძლებდნენ დიდხანს და როდესაც ამოდიოდნენ უნივერსიტეტში ჩხლედნენ ფეხის გულში ჰქონდათ თუ არა კიდე შეგრძნების უნარი. მე ვთქვი რომ ყველა მისი რომანი ცოტა შეიძლება უხეში შედარებაა, მაგრამ ამ ჩხლეტის ტოლფასი გეტკინება, გიჩხლეთს, ისე იგი ჯერ კიდე ხარ ისეთი როგორცაც შენ გამოითხოვს მწერალი. არ გეტკინება და უკვე სულიერია და მაშინ გამოდის რომ ჩვენ არც მკითხველი ლათვარგი ვარ და არც მოქალაქე, რომელსაც ბატონი ოთარის როგორიც სურდა რომ მისი მკითხველი და საერთოდ ქართველი ყოფილიყო. ასევე მინდა ვთქვათ რომ ძალიან შეიძლება იმიტომაც ვერ მოზომოთ რომ ასე ვთქვათ რომ ის ყველა სატკივარი რომელიც ჩვენ არ გვინდა მივიღოთ ჩვენ ძალიან გვიადვილება ისტორიულ შეცდომებზე ლაპარაკი მაგრამ იმ შეცდომებზე არ უყვარს საუბარი რომლის თანამონაწილეები ჩვენ თვითონ ვართ. ყველაფერი ის რაც ხდება დღეს ჩვენ ქვეყანაში არ მგონია ბატონ ოთარზე ვინმეს თამამად ეთქვა. საერთოდ შეიძლება მის შემოქმედებას უწოდოთ საქართველოს ბორიაყიდან ვარდების რევოლუციამდე. როდესაც მაშინვე დაარქვა ბატონმა ოთარმა სახელი რომ ვარდების რევოლუცია ვიღაცისთვის იყო ვარდების რევოლუცია, ხოლო მათი მომწყობთათვის ეს მხოლოდ წარმატებული ექსპერიმენტი, როგორ შეადარა მან ეს ყველაფერი გაბრიაძის დარბაზში დადგმულ სპექტაკლს, სადაც სცენაზე მარიონეტებიც ეყვავდნენ და გულდაძმარებული ქართველები როგორც ხედან დარბაზში და მერამდენეთ უყურებენ საკუთარი შვილებისგან აციოკებულ ქვეყანას. ხოლო რაც შეეხება იმ ერთ ფრაზას რომელსაც დუდაევი ეუბნება ზვიად გამსახურდია შეხვედრის დროს რომ მე რუსები ვერ მომერებიან, მე ინტელიგენცია არ ამყავს, მე რუსები ვერ მომერებიან. ნუ ახლა მე ამას ვეღარ გავაგრძელებ ამაზე საუბარს, ალბათ არასდროს ისე არ გაჟღერდება იმ პათოსით, იმ ტკივილით ეს სიტყვები როგორც დღეს, იმიტომ რომ დღევანდელ მდგომარეობასაც როგორც ვართ, რა თქმა უნდა, ბევრი შეკითხვების და ყველაფრის პასუხი სწორედ ბატონი ოთარის რომანებში გახლავთ. შეხება მის ბორჩილს, მის ლაზერ შოუს, ეს არ უნდა ვიკითხოთ სულ, ან საერთოდ არ უნდა ვიკითხოთ, თუ გვინდა რომ ასე ვთქვათ, გულს რაიმე არ დაემართოს და ერთიც იოანე საბანიძე მახსენდება, როცა ბატონ ოთარ ჩხეიძეზე საუბრობ, იმიტომ რომ თუ მე შემოსწავლებს ვეუბნები წლების განმავლობაში რომ იოანე საბანიძე, იმიტომ არის იოანე საბანიძე რომ მარტო დაქცევა კი არ დაგვიხატა, რასაც დავები ვიყავ, როგორ ვიყავდით, როგორ ვითარცალეთ სამი ანამედ მან გზაც უჩვენა სამ სიტყვაში გამოხატული და ეს გახლავთ ყველა მოსწავლე რომიცით ჩვეულების სამერ მამულისა ისვლა ბატონმა ოთარ ჩხეიძემ ყველაფრის ანალიზი გააკეთა ყველაფერი დავიხატა და გადარჩენის გზაც მოგცა ორ სიტყვაში გამოხატული სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა და ის ძალიან კარგად ამბობდა თვლიდა იმას რომ ლიტერატურა მხოლოდ თანამედროვეობაა ლიტერატურა მხოლოდ თავისუფლებაა და რომ ყველაფერი სიბნელია, ყველაფერი უნდა ენაცვალოს სახელმწიფოს და რომ საქართველოს შუქი, ამიტომ სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა. ჩვენ რომ ვიყოთ იმ ქვეყნის ის მოქალაქეები, რომლისთვისაც და გამოდარება დაიწყო, მაშინ ვნახავდი მსოფლიო ძალიან ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად გიუტერ გრასის თუ ფამუკის თუ სხვათა სახელით პირველად გაიგონებდა თუ ბატონი ოთარ ჩხეიძის სახელს, რომელსაც თავის მომავალი მკითხველი აუცილებლად წინებდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქართველებია. თუ არის ან შეკითხვა ან ადრის გამოთქვა გნებოთ. დიდი მადლობა. ეს დუბილი ხმობის
ნორმალური ფსიქიკისა და მენტალური მქონე ადამიანებს ამაში ეპიარდნენ რომ ეს